ბავშვები სვარაკურში. ჩემი სტუმარი ძალიან წარმატებული გოგონაა. ის 9 წლისაა და უკვე შეძლო უცხო ქვეყანაში თავისი სიტყვა ეთქვა. ბევრ კონკურსში და ბევრ შოუში მიიღო მონაწილეობა. ჩემი ახალი და უკვე მაყურებლისთვის საყვარელი რუბრიკა ბავშვები სვარაკურსით აგრძელებს თქვენთვის ხალისიანი განწყობის შექმნას. ჩემ სტუმარს კი უდიდესი მადლობა, რადგან ის სპეციალურად ჩამოვიდა უცხოეთიდან ჩემთან შესახვედრად. მომღერალი სანდრა გადელია. სანდრა, მოდი ჩემთან. მოდი ჩაგეხიტო. როგორ ხარ? კარგად. მე შენ გნახე ტელევიზორში მაქსიმ გალკინთან. აბა ეხლა მომიყევი, რომელი ჯობია? მე თუ მაქსიმი? ორივე. ორივე? ეგრე არ მინდა. როგორ მოგწონს ჩემი გარემო? მაქსიმთან გალკინთან დიდი იყო სენა და აქ პატარა არის სენა. აბა თუ მიხვდები რატო? იმიტომ რომ მაქსიმი მაღალია, დიდია, მე კიდე პატარა ვარ და პატარა სტუდია მაქვს. ჩემზე ხსენია რამე? აი ვინ ვარ მე? მე ვიცი რომ შენ გიყვარს ეს ჭრელები ჩაცმება. ხო, ჭრელა ჭრულა ჩაცმულობა, ხო, მართლა გაგიგია. და ბეჭედი გიყვარს. ხო, ბეჭდები მიყვარს. ეხლა ეს ნუ დაინახე და ეთყობა იმიტომ მიხვდი. მე მაღალი რო ვარ. ახალგაზრდა. ეს არ ხსენია? მე საჩუკარი გაქვს. საჩუკარი მაქვს? ხო. ვაიმე, რა საინტერესოა. აბა ჩაიცვი. ჩავიცვა? დაიცადე ეს მოვიხსნა და ეხლა ჩავიცვა. ძალიან ლამაზია. აქ ვისთან ერთად მოხვედი? დედასთან. ეხლა მე შენ მომიყევი სიმღერა რო გიყვარდა თავიდან, ვის ბაძავდი? ვინ გიყვარდა ძალიან მომღერალი? მე ძალიან მიყვარს სკორპიონსი. ხო? ხო. მე უსმენ ხოლმე? ხო, მე ვიცი სიმღერა სტილინგიუ. მომღერალი უნდა გამოხვიდე? ხო. მე რო ვიცი რომ შენ სპექტაკლებში და თამაშობ? ხო, მე ვითამაშე პატარა პოლო ნეგრი. აბა გამიკეთე. მე ხო ვიყავი ჩემს დედას. ხო. ვითომითო. ვითომითო. ბებია, მე ქითხება: "Ты Аполлония Холупец?" ხო. და მე ვიხარი ხო. მე მედი ცეკვე. და მე ვიცეკვე. ეხლა რა მაინტერესებს, დედიკოს უნდა შევეკითხო როგორი ხარ შენ? მე ვიცი რომ ძალიან ნიჭიერი შვილი გყავთ და ძალიან ანებიურებთ. სანდა ძალიან მუსიკალური ბავშვია. ბავშვობიდან შევამჩნიე რომ იმეორებდა და მელოდიას იმახსოვრებდა. 6 წლის ასაკში შევიყვანეთ მუსიკაზე, ანუ პედაგოგი ავუყვანეთ, მანამდე არ მიდიოდა. და პედაგოგმა თქვა რომ ნიჭიერია, აქვს მუსიკალური სმენა, სიმღერის ნიჭიც და კასტინგებზე სადაც მივიყვანეთ, სადაც აიყვანეს, იქაც ესე ფურორი მოახდინა. მე გადავწყვიტე შენ გასწავლო იმერული სიმღერა. ჭინდი ყველის ჭამა მიყვარს. ჭინდი ყველის ჭამა მიყვარს. კბილის გაკრაჭუნებაო. კბილის გაკრაჭუ. კიდე რასაკეთებ? მე კატაობ როლიკებზე. მე რო ჩავიცვა, მასწავლი როგორ გავიკატაო? მომიტანეთ როლიკები. ესე. ესე. დაიცადე. ჰა! ვაიმე. თან იმღერე, რამე მიმღერე და გამამხნევე. ციდა ისმის ანგელოს და სიმღერა და გალობა დროა. მე უნდა გაჩუქო ეხლა შენ პაწაწინა გოჭი. იმიტომ რომ ეხლა არის გოჭის წელი, ღორის წელი. და აი ნახე რა ლამაზია. შეხედე
სულ თვლები აქვს. შენს მაგიდაზე რო დადებ, გაიხსენებ რომ შენ იყავი სხვა რა კურსში, გია ჯაჯანიძესთან ერთად. აი შენ. მადლობა. ეხლა დამსვი ჩემ ადგილას და შენ მაყურებელი უნდა გაართო, იმღერო. და მე მინდა ძვირფასო ტელემაყურებლებო გითხრათ რომ სანდრა ცოცხლად მღერის ყოველგვარი ფონოგრამის გარეშე.